ჩემი ფოტო მინდა რომ ჩავიდეს დაყრა და ამოვიდე. ბაჭკაცი დამიგოცნე და ისე მნახოს მე. რათი არის? აი, ფოტო ვერ ვიღე. შვილები არის. მით უმეტეს. კაი იყო, ძალიან კაი იყო, მაგრამ. უნდა გვქონდეს შესაბამისი სოციალური პირობები, შესაბამისად ქალაქის კეთილმოწყობის საკითხი იქნება თუ სხვა. ეს ერთ დღეს და ორ დღეში არ კეთდება. და ზუსტად ამან გამაბედინა მე დღეს, რომ შემოვიარო მოსახლეობას, ავუხსნა ის, რაც არის მეტნაკლებად გასაკეთებელი, რაც აუცილებლად პირველ რიგშია გასაკეთებელი, შევთანხმდეთ ერთად. ბატონ ვოვას ვიცნობ, ჩემი ლექტორიც იყო, ახლობლები ვართ ძალიან და ძალიან გამეხარდა მისი მობრძანება და მინდა დიდი წინსვლები და წარმატებები ვუსურვო.